მესამე დღეა უკვე შიმშილობენ პატიმრები. 225 კამერა, მესამე კორპუსი. და ძალიან მაინტერესებს რა ხდება პატიმრებთან, რომ ასე შიმშილს ახორციელებენ. და ითხოვენ, რომ ვინმე შემოვიდეს, თუნდაც არასამთავრობო ან ტელევიზიებს გააგებინოთ, რომ შემოვიდონ და ძალიან მაინტერესებს რა ხდება პატიმრებთან. ან თქვენ შვილთან ხო არ გიცდიათ რომ ადვოკატი შესულიყო ან ვინმე მის? არაფერი, აი წუხელის დამიკავშირდნენ თუ არა, ჩამოვედი რაიონიდან და აგერ მაინტერესებს. და რას აპროტესტებენ? არ ვიცი, ვერ გეტყვით მაგას ვერაფერი და მაინტერესებს რატო არიან გაფიცულები პატიმრები. ქალბატონობა მითხრა რომ მე გადმომცეს თქვენი ნომერიო, მამაჩემს დაუკავშირდიო, ჩემ შვილს მიუწია ნომერი. რომ ასე ჩვენი მდგომარეობა ასეაო და გადაეცი რომ ყველანაირად იქნებ მომხედონ. მითხარით მესამე კორპუსი. ეს არის გდანი. გდანი, კი, აქ. გდანი, მესამე კორპუსი, 225 კამერა. 25 კამერა. თქვენ შვილს რა ქვია? ლევანი გელაშვილი.